真是没有。阿吉西尼，阿吉西尼，阿吉西尼。მე აკვარი საქართველოსი ყველაზე პოპულარული ინტერნეტ ბავში და მე მარიც ისო შენიშვილი ეტრე თავისი საიტიც აქვს. არ გადაყვაყო. ხანე? ამ საიტზე ხშირად პოსტავს, როგორ ჭამს მაგალითად. რას გეძახის პიკასო? მამა შენს. მამა შენს გეძახის. ოფიციალური მამა შენი. აუ ამ მოგეწონა? ახლა როგორ როგორ შეცავა? ნახე, გაეპრანჭე ხა. გაეპრანჭე, გაეპრანჭე. ნახე გაკოცა მამა. კოცა უნდა. კაი პრანჭა რო გაკოცოს არ გინდა? მოგეწონა ნიაკოაუა? უთხარი ალბათ 10 მომენტს იყო და მოგცემს თაც. დუდი მომენტ 10. მომენტ 10? აი, ნახე რა ჭკვიანია, მო. აი. და ჭკვიანი ცუკა. ხო. მოგეწონა მართლა мама. ეხლა დავაჭრობ პიკასა შეცვალა თავიდან ბოლომდე. ეს იცის ყველა. ოღონდ იცი როგორი იყო? კი, თავიდანვე ვიცოდი, სანამ გაჩნდებოდა მანამდეც ვიცოდი რომ შევიცვლებოდი, იმიტომ რომ რაღაცა ღმერთს უპირველეს ყოვლისა უფალს დიდი მადლობა იმისათვის, რომ ჩემი რჩეული ადამიანი მაჩუქა ჩეულებრო შეყარებული. კი, კი. სიგიჟეებს გაკეთებინებს. თქვენი საერთო ვიდეოები მაქნანახი ყირაზე რა გადაგიხო? არ არსებობს დაღლის მომენტი, არ არსებობს, არ არსებობს ცუდი ხასიათის ან შეუძლო ყოფნის ეს გამორიცხულია. და იცი რა არის? კონკრეტულად არც მინდება ამას აუყურებ, ვაუ, მოვიწყდება მე რა ყველაფერი, მე აფთხილად არ გადავარდებ ფთხილად. მოდი კალთაში ჩაისვი ახლა. თავისი ისა აქ რაფია ენა აქ. ხო. არ გადავარდი, არის უგალაგალი. ხო. აკალი, ეხა მეაკო მოჩადე мама, მოჩადე. мама. ეხა აა დამალული, აუ, აა ხედა. შეშინდა შენი მე მგონი. ნახე мама. თუ გინდა რომ გამოვიდეს, ჯერ ჩემთან იყავი და გეტყვი ახლა რაღაცას, მოდი. შენ რამდენი წლის ხარ ნიაკო? ისე მოეწონა რომ ახლა აღარ გვიმჩნევს უკვე ჩვენ. გინდა რომ მიდი დუდი გამოდი ეთამაში ნიაკოს შენს, აი. ნია. ოთხარი რამდენი წლის ხარ დუდის ოთხარი? აჩვენე რამდენი წლის ხარ мама? აა შენ წესწები? შო ახლა ძაღლი რასაც გააკეთებს, იმას გააკეთებს აუცილებლად ეს. დუდი ადექტორი ნიაკო იატაკ დაჯდა დუდი, აბა დაჯდა. ადექტორი ხარ? მოდი мама ჩემთან, მოდი. ესე ხო არ იქნებით? შე ხო გოგონა ხარ, თუ გახო არ ხარ? ადექი. მოდი. მომეცი აბა ხელი. მომეცი. მომეცი ადექი. ადექი. ოპა. ოპა, აი ადგანი. ახლა ნიაკო მითხრას რამდენი წლის არის? 10. 4 წლის ხარ? და რა გვარი ხარ? რა გვარი ხარ? ნია. ის არ თქვა, თორე შეიძლება ავყირავდე. ნიაკო, რას ამბობს ხოლმე? რატომაც იძახეს რომ დუდაშვილი ვარ. დედის გვარს ამბობს. აბა. აჰა, სამუშაო გაქვთ ესე იგი კიდე. კი, კი. ნიაკომ სიმღერა იცის? სიმღერა იცის ბევრი. შეიძლება რა გთხოვოთ რომ გვიმღეროთ მამიკომ და ნიაკო? კარგი, აი ვეცდები ახლა თუ გამოვა. ნია. რა გიმღერო? გაუცილი, კოცნა გაუგზავნე, მან ხალხი გიყურებს, мам. კოცნა გაუგზავნე. მოდი. ეშინია. ეშინია, ის კამერა რომ მოვიდა. მოდი, გვიმღერეთ მამიკო და ნიაკო. რა გიმღერო, მითხარი? საქათმეში შეფარულა მელამ. ქათმებზე ჩურჩულებო და ნელა. წავიდა ცეკვა. შენ მამალო გაჩუმენა. შენ დედალო გამომღევინელა. მერე როგორ არის? მერე? არა. სიტყვები არა. არაო. არაო. მელა მაწყო არაო. ეხლა რა გიმღერო მითხარი? არაო. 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 მელა მაწყო არაო. არ წამოვალ არაო. ეხლა რა ვიმღერო? ამ რეჟიმში ხარ თუ? რომელი? ჩიტო. ჩიტო, ჩიტო, ნაცარა.
위수 치니 위사 쉥기 치니 바다로 딜람 쉬도 비사 이대라 알라로 알라로 이거